აიამ თანადგარის საშუალებით და დაპარასკოპიული დგარია ხდება რესურსის ორგანოების რევიზია და შესაბამისი ჩარევები კიდევ მოგასწრებით მინიმალური ინვაზიით, მინიმალური განაკვეთებით და მაქსიმალურად სწრაფი აღდგენით პაციენტის, იმიტომ რომ პრაქტიკულად მეორე დღეს პაციენტი ფეხზეა, 2-3 დღეში ბინაზე ეწერება, არ სჭირდება ხანგრძლივი ანტიბაქტერიული მკურნალობა, დიეტა, მოვლა და ასე შემდეგ. სულ მალე ჩვენ შევთავაზებთ კიდევ გარდახოლეს სიმპტომებისა ახალ ოპერაციებს, რომლებიც ჯერ კახეთში არ კეთდება. მოსახლეობას ეძლევა შესაძლებლობა, რომ არ მიბრძანდეს ამ ოპერაციების ჩასატარებლად თბილისის ან სხვა რეგიონის კლინიკებში. საავადმყოფო უზრუნველყოფელია ონკოლოგიური ქირურგიისთვის, აბსოლუტურად დიაგნოსტირებისა და ოპერაციისთვის ყველა თანამედროვე აპარატურით, ასევე ლაბორატორიებით. ხდება ონკოლოგიური დაავადების დროული დიაგნოსტირება და მათი შესაბამისი მკურნალობა ოპერაციული მეთოდებით. სამწუხაროდ დიაგნოზის დასმა ხდება უკვე იმ ეტაპზე, ხშირ შემთხვევაში, როცა უკვე პაციენტი არის ინოპერაბელური. ესე იგი, ქირურგიული ჩარევა უკვე უძლური არის ამ შემთხვევაში. რისთვისაც პრევენციის მიზნით საჭირო არის ყველა ნებისმიერი პათოლოგიის დროს პაციენტმა დროულად მიმართოს კლინიკას, დროულად მიმართოს შესაბამის სპეციალისტს და დროულად ჩაიტაროს შესაბამისი გამოკვლევები, რომელსაც ურჩევს თავისი ექიმი.